50 years have passed since the very first UN conference on the human environment, when it was held here in Stockholm. It went down in history. Climate and environment entered world politics. And the 1972 conference led to the birth of a global responsibility for the climate, the environment, and sustainability. And it is my hope and expectation that Stockholm Plus 50 will accelerate our actions. No nation can tackle the climate and environmental crisis alone, but every nation must do its part. So let's make this meeting a success by going home, doing more, and doing it much faster. I am counting on you, on your commitment, your leadership, and your support. And let our work be guided by the words spoken at the 1972 conference by the then Prime Minister Olof Palme. There is no individual future, neither for human beings nor for nations. Our future is common. We must share it together. We must shape it together. And it is my great pleasure to declare the meeting officially open. Thank you. სტოკჰოლმში იმ პერიოდში პირველად მოხდა გაჟღერება, ასე ვთქვათ, საერთაშორისო დონეზე გარემოს დაცვითი საკითხების მნიშვნელობაზე და რა თქმა უნდა ეს ერთგვარ დასაწყისად შეგვიძლია ჩავთვალოთ. ბუნებრივი არის გარემოს დაცვითი მიმართულებები მანამდეც არსებობდა და იყვნენ მეცნიერები, რომლებიც მანამდეც ამბობდნენ, რომ კლიმატი რეალურად იცვლება და ეს წიაღისეულის საწვავის დაწვა ამ მასშტაბებით გამოიწვევს გლობალურ დათბობას. თუმცა ეს საერთაშორისო დონეზე და სამართლებრივად პრინციპში პირველად მაშინ მოხდა ამ ყველაფრის დაფიქსირება და ამის აღნიშვნა კიდევ ერთხელ გვაძლევს საფუძველს იმისა, რომ გავაასმაგოთ ჩვენი ძალისხმევა გარემოს დაცვის მიმართულებით კლიმატის ცვლილების წინააღმდეგ საბრძოლველად. For 11 days in June 1972, Stockholm was a magnet for everyone concerned with the environment. 1,200 official delegates from 113 nations were in Stockholm for the first international conference on the human environment. The meeting, first proposed to the United Nations by Sweden and approved by the General Assembly in 1968, attracted worldwide attention. In 4 short years, the topic of the human environment had gone from the back pages of newspapers to make headlines on page 1. On the first day, the official delegates assembled for the opening ceremonies in the Royal Opera House. ლუნდის მუნიციპალიტეტის, ლუნდის უნივერსიტეტის და ერთ-ერთი კერძო სექტორის, თქვათ, ინიციატივა, ძალიან ინოვაციური ინიციატივა იყო, მაგალითად, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ტრანსპორტის ზეწოლის შემცირება. ანუ განსაკუთრებით იქნება, თქვათ, ბენზინიდან წიაღისეულის მოხმარება და ასე შემდეგ, რომ მნიშვნელოვანია, თქვათ, გადავიდეთ ელექტრომობილებზე. თუმცა ასევე ელექტრომობილებზე გადასვლაც უნდა იყოს ძალიან ისეთი მომხიბლავი და არ უნდა იყოს გამღლელი ინიციატივა. მაგალითისთვის ერთ-ერთი პრობლემა აღებული ჰქონდათ დამტენები, ელექტრომობილების დატენვა და იმისთვის რომ ეს საკითხი გადაეწყვიტათ, პირდაპირ ანუ ავტობანზე და ტრასაზე არის ესეთი ინფრასტრუქტურა მოწყობილი, თუმცა ეხლა ხდება ამის პილოტირება. შუა ტრასაზე არის სპეციალური ესეთი დამტენი, ესეთ მინი სადგურები, ესე ქვია, გრძლად მოწყობილი თქვათ რამდენიმე კილომეტრზე. როდესაც მიდის ელექტროავტომობილი, ავტომატურად იტენება ის ელექტროავტომობილი შიგნიდან, ანუ აღარ გჭირდება რომ გაჩერდე, დატენო, მე ისევ გააგრძელო და ძალიან ესეთი მისაღები და კარგი პრაქტიკაა გამომდინარე იქიდან, რომ ელექტრომანქანებს ყოველთვის ვამბობთ, რომ
მაგალითად ინფრასტრუქტურა არ არის ხშირად მოწყობილი, ან დიდ მანძილს ვერ გადიან. სწორედ აი ამ პრობლემის მოსახდენად არის, როდესაც დიდი მანძილი გაქვს თქვა გასავლელი თბილისიდან ბათუმამდე, ხო? ანუ სადღაც შუა ნაწილში შეიძლება ძალიან თავისუფლად ესეთი ინფრასტრუქტურის მოწყობა, პარალელურად დადიხარ, პარალელურად ტენი ავტომობილს. მოგეთ ძალიან საინტერესო ესეთი კონცეფცია იყო. პილოტირება ხდება ამ ინფრასტრუქტურის, ვიცით რომ 1 კილომეტრი სადღაც $1 მილიონი ჯდება, რომელიც ძალიან ძვირია. თუმცა რამდენიმე პატარ-პატარა პროექტები, ან პარალელური პროექტები ამ კონცეფციის ირგვლივ ვითარდება და სავარაუდოდ ანუ თანხაც, ანუ ეს ხარჯის, რა თქმა უნდა, დაიკლებს დროთა განმავლობაში, როდესაც ინფრასტრუქტურა თვითონ და ტექნოლოგია განვითარდება, იმიტომ რომ ეხლა ტექნოლოგია ჯერ დატესტვის რეჟიმშია და ზუსტად თქვათ არ იციან რომელი მიმართულება გაამართლებს უფრო მეტად. თუმცა მომავალი ეს არის და სავარაუდოდ ანუ რაღაც ამ ტიპის ინოვაციებისკენ მოგვიწევს მუშაობა ჩვენ ყველას. და კარგი იქნება თქვა საქართველოს თუ ერთ-ერთი ისეთი ძალიან გვინდა რომ რაღაცნაირი ჰაბივით გაკეთდეს საქართველოს, იმიტომ რომ გვაქვს იმის ინფრასტრუქტურა, გვაქვს ამის შესაძლებლობა, რომ თუნდაც ესეთი კვლევითი კომპონენტები ან ინოვაციური პროექტების რაღაცნაირად განხორციელება დაგეგმა მოხდეს და ამასაც ზუსტად ვფიქრობდით, რომ მაგალითად ძალიან კარგი პლატფორმა გვაქვს ინოვაციების სააგენტო და რატომაც არა ვთქვათ მათთან ერთად. შეიძლება ახლა ესეთი ძვირი ინფრასტრუქტურული სამუშაოები არა, მაგრამ მათთან ერთად შეიძლება სხვადასხვა მწვანე ინოვაციური პროექტების დაგეგმვა და განხორციელება შემდგომში, ასე რომ ნახოთ. მე ცოტა პოზიტიურად უყურებ ხოლმე ამ ყველაფერს იდეაში, სადღაც რო შვედეთში აღმოვაჩენ, რომ ესეთი რაღაცა კეთდება ან რაღაც ტექნოლოგიური ინოვაცია არის. ეს გულისხმობს, რომ რაღაც ეტაპზე აქაც იქნება, ან შეიძლება აქაც რაღაც ისეთი განვავითაროთ, რომ მე ოდესმე შვედს შეშურდეს, რომ ახალი ტექნოლოგია საქართველოში დაინერგა. ანუ ინოვაციები რო ხდება ნებისმიერ ადგილას, დედამიწის ნებისმიერ წერტილში, ეს უკვე ძალიან პოზიტიურია ჩემთვის. იმიტომ რომ ამის გადმოტანა საქართველოში ყოველთვის შეგვიძლია და მე პირიქით მაგალითის მიცემაც. We are witnessing the start of a green industrial revolution in Sweden. It creates thousands of jobs through investments in battery factories, green mining, and fossil-free steel production. And what we are seeing is that previously neglected areas are no longer struggling with unemployment or depopulation. But how to build housing, infrastructure, and schools quick enough to meet up with the expansion. And yesterday, right outside these doors, the very first vehicle built using fossil-free steel was presented. And it is a project as a result of public-private partnership supported by the Swedish government. But what we are witnessing right now is that it is possible to combine reduced emissions with economic development. Sweden's message is plain and clear. Going green is not only possible, it is the path to create growth, jobs, and prosperity for all. We shall not ignore the current geopolitical state of the world, including Russia's brutal war against Ukraine. But as leaders, we must never let one crisis overshade another. We just have to work harder. And the war in Ukraine has also made it very clear: fossil fuel dependency is not only a climate risk, it is also a security risk, and it has to end. ძალიან ბევრი კვლევა იმასთან დაკავშირებითაც დაიდო, გარემოს როგორ აზიანებს, ხო ეს ომი ეს არ არის მხოლოდ დაუშვათ ადამიანების წინააღმდეგ მიმართული, არამედ იქაური ეკოსისტემის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულიც და ეს ძალიან სავალალოა და რა თქმა უნდა ამის ყველაფრის აღდგენა ძალიან ბევრ ფინანსურ რესურსთან იქნება დაკავშირებული, ადამიანურ რესურსთან იქნება დაკავშირებული და რა ვიცი, იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ძალიან მალე ეს ომი დასრულდება. Велике визнання нашому місту і завтра історії. Потім вірного дзвіночка, там офіційно з вечерю, з усіма.
Unfortunately, even in the 21st century, we are still facing major challenges such as climate change, biodiversity loss, deforestation, pollution, unsustainable consumption of natural resources. Recent events such as the pandemic and ongoing war in Ukraine disrupts peace and stability and poses a new threat to global food security. I would like to use this opportunity to express our full solidarity at all levels and the political support to Ukraine and Ukrainian people. Georgia has made a historic step by applying for membership of the European Union. We have expectations that you can make a positive decision on Georgia's candidate membership to the European Union. At the same time, we do understand the responsibility it shall bring to our country. Thereby, we stay fully committed to continue even more intensive work to ensure environmental democracy, strengthen environmental governance, and help the transition to green economy. როდესაც კითხვარი მოვიდა, ანუ ორ ნაწილად იყო კითხვარი. პირველი იყო პოლიტიკური ნაწილი, რაც მეტნაკლებად საკმაოდ დროულად შეივსო და მეორე იყო უკვე სექტორული ნაწილი, ანუ სექტორული ნაწილი ჩვენ რაც გვეხებოდა იყო კლიმატის ცვლილება, წყლის რესურსები, თქვათ გარემოსდაცვის მიმართულებით, გარემოსდაცვის მიმართულება და ასე შემდეგ. და დაემთხვა ეს კითხვარი აღდგომის პერიოდს. თუმცა ნამდვილად კითხვარის მოსვლის დღიდან ზუსტად 24 საათში შევავსეთ ძირითადი, ანუ მართლა ძირითადი ინფორმაცია. მე რომ მკითხოთ ძალიან ეფექტურად შევავსეთ და მართლა არც აღდგომ, ანუ არანაირი დასვენება, ყოველ შემთხვევაში სექტორულ საჯარო მოხელეებს ნამდვილად არ ქონიათ ამ მიმართულებით. ანუ რამოდენიმე დღე ძალიან ინტენსიურად ვიმუშავეთ. მართლა ერთ კვირაში ფაქტიურად ყველაფერი მზად იყო. და შემდგომში იყო უკვე ვალიდაცია ამ ინფორმაციის, თქვათ, გადამოწმება და ასე შემდეგ. ტექნიკური კითხვებიც იყო და ცოტა ისეთი პოლიტიკასთან დაკავშირებული კითხვები, ჩემ შემთხვევაში თქვათ, კლიმატის პოლიტიკასთან დაკავშირებული კითხვებიც იყო. ვერ ვიტყვი, რომ რამე ისეთი რთული კითხვა იყო, რასაც პასუხს ვერ გავცემდით, ან რაც არ გქონდა, რაღაც ეტაპზე შეიძლება რაღაც მიმართულებებში, მაგალითად, ერთ-ერთი საკითხი მნიშვნელოვანი არის ემისიების შემთხვევაში მონიტორინგის, ანგარიშგების და ვერიფიკაციის სისტემის შექმნა. რაც ასევე გვაქვს ასოცირების ვალდებულების, განახლებულ ვალდებულებაში, იმიტომ რომ ეს ვალდებულება, თქვათ, რაც 2014 წელს იყო, ეხლა უკვე იცვლება და თქვათ, კიდევ უფრო ამბიციური ხდება ეს დღის წესრიგი ამ კუთხით. კითხვები ეხებოდა, თქვათ, როგორ მუშაობს სისტემა, რამდენად, თქვათ, საკანონმდებლო დონეზე არის დარეგულირებული თუ უბრალოდ პრაქტიკაში არის დარეგულირებული და ასე შემდეგ. ასევე პოლიტიკის მიმართულებებს, მაგალითად, გრძელვადიან დაგეგმვაში რა ეტაპზე ვართ, სად ვართ და ასე შემდეგ. მთელი გული ჩავდათ ყველა, მართლა, იმიტომ რომ ყველას გვესმის, რომ ეს არის ჩვენი მომავალი რეალურად და ანუ ევროკავშირის იქით მე პირადად ჩვენი ქვეყნისთვის მომავალს დიდად ვერ ვხედავ. შესაბამისად, მე მგონი გათვითცნობიერებული აქვს ყველას, განსაკუთრებით საჯარო მოხელეებს, იმიტომ რომ თქვა გარდა კითხვარის შევსების, ანუ იმისთვის რომ ეს კითხვარი შეავსო, ამას უკან ძალიან დიდი შრომა უდგას, იგივე პოლიტიკური მიმართულების დანერგვა, თქვა აღსრულება და ასე შემდეგ. ჩვენს შემთხვევაშიც ძალიან ბევრი ანუ policy papers, რასაც ქვია, თქვა იქნება ეს NDC, თქვა სტრატეგიული მიმართულებები, კანონმდებლობის დაახლოება, ეს ყველაფერი ხო ამას წინ უძღვის და რა თქმა უნდა მეორე ეტაპზე კიდევ უფრო ჩქარი ტემპით მიმდინარეობს ამ ყველაფრის მიღება. და ანუ სრულიად გვაქვს ჩვენ ყოველ შემთხვევაში გათავისებული ეს ამ საკითხის მნიშვნელობა და მაქსიმალურად ვეცადეთ ძალიან ამომწურავი პასუხები გაგვეცა, დროულად შეგვეცო ყველანაირი დაგვიანების გარეშე და მე მგონი გამოგვივიდა პრინციპში. საქართველოს ისევე როგორც კონვენციის, კლიმატის ცვლილების ჩარჩო კონვენციის წევრი ყველა ქვეყანა ვალდებულია რომ აღრიცხოს ინვენტარიზაცია გაუკეთოს სათბური აირების ემისიებს. ანუ რა გაფრქვევები არის საქართველოსთან, ასე ვთქვათ, ატმოსფეროში. და ამ სისტემის ნაწილია სწორედ მონიტორინგის ვერიფიკაციის სისტემა, სადაც მოხდება ამის სწორად ასახვა და შემდგომში ნახვა, ანუ როგორ შეუძლია საქართველოს შეამციროს ეს ემისიები და ანუ როგორ უნდა მოხდეს ამის დათვლა. და ვერიფიკაცია სწორედ ის ნაწილია, სადაც უკვე მის ნამდვილობა, ანუ ამ რიცხვების ნამდვილობის შემოწმება ხდება.
ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, მოკლედ აი ანგარიშგების სისტემის ეს არის სათბური აირების ანგარიშგების სისტემაზე არის საუბარი და სხვადასხვა სექტორს თავისი სისტემა აქვს და ეხლა მაგაზე მიმდინარეობს სწორედ მუშაობა, რომ ყველა სექტორისთვის შეიქმნა სათანადო სისტემა. უბრალოდ მთავარი პრობლემა აქ ის არის, რომ მონაცემების შეგროვება არის, რა თქმა უნდა, მთავარი პრობლემა და ზოგიერთი სექტორი იმდენად რთულია, რომ იქ უფრო ჭირს ამ მონაცემებზე, როგორც საველე სამუშაოები სჭირდება ამ ყველაფერს, მოკლედ, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა თავისი გეოგრაფიული ნიშნით გამოირჩევა ერთმანეთისგან და განზოგადება ემისიების და უშუალოდ ტყის ჩაჭერის პოტენციალის არ ხდება, ანუ უნდა ინდივიდუალურად მოხდეს მათი შესწავლა. და ეს არის ცოტა სირთულესთან დაკავშირებული, მაგრამ იმედია ერთ დღეს გვექნება ეს გამართული სისტემაც. მთლიანი შიდო პროდუქტი გაიზრდება, ანუ მოსახლეობის თუნდაც ენერგორესურსების მოხმარება გაიზრდება, ანუ სხვადასხვა მოთხოვნილებები გაიზრდება და შესაბამისად გაფრქვევებიც გაიზრდება. ამიტომ მე მგონი გარკვეულწილად ეს ძალისხმევა პრინციპში მიმართულია იქითკენ, რომ ეს ანუ ასე ვთქვათ, ეს გაზრდილი ემისიები შემცირდეს. მიუხედავად იმისა, რომ 1990 წელს ვედარებით, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე, იმიტომ რომ თან პრინციპში განვითარებაც ისე უნდა მოხდეს, რომ მაქსიმალურად ახალი ტექნოლოგიები გამოვიყენოთ, ხო, რომელიც თავისთავად უკვე ენერგოდამზოგავია და რესურს ეფექტური. და ეს ყველაფერი გარკვეულწილად დიდ ინვესტიციებთან არის დაკავშირებული და ამიტომ ამის თქმა თვითონ ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვრილის დოკუმენტში, რომ ჩვენ ამას ვაპირებთ ამდენი ემისიების შემცირებას, მე მგონი მნიშვნელოვანი მესიჯია მთავრობის მხრიდან და ქვეყნის მხრიდან, რომ 2030 წლისთვის მაგალითად უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობაც გვექნება, მაგრამ გარემოს დაცვითი კუთხით უკეთესი სიტუაცია გვექნება წესით თუ ყველაფერი ისე მოხდა, როგორც დავუშვათ ამ დოკუმენტში არის ეს გაწერილი. Supported by the Swedish government, we are conducting these consultations ahead of the big international conference actually taking place these days in Stockholm about how we can preserve the nature, how we can stop deforestation, how we can stop the loss of biodiversity in the world, how we can help the world and the countries like Georgia preserve its beautiful nature, beautiful landscapes, and also help the government to take real actions in addressing climate change and the emergency posed by the climate change. So 3 consultations took place in Georgia, in Tel Aviv, in Tbilisi, and also in Batumi, where the participants representing different sectors of economy, the communities, the NGOs, the international organizations, the environmentalists, they actually shared their common views and concerns about what is happening around them. And these consultations, they have fed into the international conference taking place these days in Stockholm. So we only hope that those kind of forums will help develop better decisions and actions to preserve the beautiful nature in Georgia and everywhere in the world. ჩვენი პროექტი ძირითადად ეხმარ ევროკავშირი კლიმატისთვის, გულისხმობს პოლიტიკურ დონეზე სახელმწიფოს დახმარებას, ანუ ჩვენ ვცდილობთ საქართველოს მთავრობას დავეხმაროთ იმ პოლიტიკური დოკუმენტების შემუშავებაში, რომელიც აუცილებელი არის კლიმატის სწორი პოლიტიკის გასატარებლად. ეს იქნება ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილის დოკუმენტი თუ მაგალითად გრძელვადიანი დაბალემისიანი განვითარების სტრატეგია, რომელიც გულისხმობს, ანუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა 2050 წლისთვის და ეს მაქსიმალურად ისე უნდა მოხდეს, რომ დავუშვათ ადამიანების ინტერესიც იყოს დაცული და გარემოს ინტერესებით, ანუ ეს რაღაცა ერთმანეთთან რო თანხვედრაში იყოს აუცილებლად და სამართლიანი გადასვლა მოხდეს, ანუ ახალ სისტემაზე, იმიტომ რომ ევროკავშირი მაგალითად თავისი ახალი მწვანე შეთანხმებით, რომელიც მიიღეს, ხო, ფაქტიურად სისტემურ ტრანსფორმაციას უდებს საფუძველს. ჩვენი ძალისხმევა სწორედ აქეთკენ არის მიმართული, რომ საქართველოს ფეხი აუბას ამ დავუშვათ ევროკავშირის ამ ახალ მიმართულებას, პოლიტიკურ მიმართულებას. I want Europe to become the first climate neutral continent in the world by 2050.